მივნებით ვიყავი წასული და რაღაცნაირად იმ საღამოს ავღელდი, ავთრტვინდი, ვცდილობდი რომ არ მაინდა-მაინც ინფორმაციისთვის არ მიყურებინა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ აი ხა აქედან არანაირი თან იცოდით რომ თქვენი შვილი იქ იქნებოდა, იმიტომ რომ ლუკა არის ფოტოგრაფი, მაყურებელს განუმარტოთ რომ მუშაობს სხვადასხვა საერთაშორისო მედია საშუალებებზე. მე პირადად ნახი მაქვს მისი რეპორტაჟები, ფოტორეპორტაჟები, დღიურები და ერთ-ერთი გამორჩეული ახალგაზრდა ძალიან საინტერესო ხედვის მქონე ფოტოგრაფია და ჟურნალისტი. ავღელდი უცბად და ჩავწე ნიუსები საინფორმაციო გამოშვება და პირდაპირ სხვა შორის ფორმულას კადრები იყო და რაღაცნაირად მოძრაობაზე მივხვდი რომ ეს ჩემი შვილია. დავინახე როგორ იდგა კამერით, იღებდა საკმაოდ მოშორებით რობოკოპებისგან და უკან იხევს და აი ამ სიარულზე მივხვდი რაღაცნაირად რომ ლუკა არის და უცბად გამოვარდა ესეთი ღრუბელი შავი რობოკოპების წააქციეს, გაათრიეს, შეისრუტეს და მე ვხედავდი კადრს რომ ვახო სანაია ეკაჩებოდა და ცდილობდა გამოგლეჯვას და ვერ გამოსტაცა და მოკლედ მე გაიხსნა დიდი კედელი ამ რობოკოპების, შეისრუტეს და აბსოლუტურად წარმოდგენა მქონდა რომ ალბათ მოკლეს, იმიტომ რომ ნუ აი იმ დარტყმას შეუძლებელი იყო რომ გაუძლოს ადამიანმა. ვინც ასე შეყავთ, ვინც იწოვს, ხო? ვისაც იწოვს აი ეს სიბნელე, სიშავე ამ სიტყვის პირდაპირ, ჯოჯოხეთური სიბნელე, ვისაც იწოვს, ის უბრალოდ დასახიჩრების გარეშე გარეთ ვერ. მე როგორც ლუკა მომიყვა მთელი კორიდორი გაიარა ამ რობოკოპების, სადაც ყველა მხრიდან ურტყავდნენ და მე ძალიან დიდხანს მანქანაში ეგდო სანამ იზოლატორამდე მიიყვანდნენ და რაღაცნაირად მეორე დღეს მეც ჩამოვფრინდი, გამოვარდი გიჟივით ესე. შემდეგ მოხდა ისე რომ ლუკა გათავისუფლდა, თუმცა მე ხელმეორედ კვლავ მანიფესტაციაზე დაიჭირეს. ის სასამართლოც იყო ცირკი რაღაცნაირი, როგორც ყველა სასამართლო, რასაც უყურებთ ჩვენ დღეს. და შემდეგ იყო უკვე ეს აი რამდენიმე დღის წინ მეგობართან იყო, რომელიც მზარეულია, მისი მეგობარი და რესტორანი აქვს და რაღაც ექსპერიმენტებს აკეთებდნენ ერთად და გვიანი იყო 3 საათი ხდებოდა ღამის, რომ ტელეფონი რეკავს და რაღაცნაირად სუდად წამოვხტი და მირეკავდა მისი მეგობარი, რომ სალომე ხაივნიდან ვიყურები, როგორ იჭერენ ლუკასო და ვიდეო ჩამირთო მაჩვენებდა ამას ლაივში. მოუწყდი რასაკვირველია იგრევე და გამოვფრინთი. რა აქვს ეხა ბრალად აყენებული, ვიცით რომ 7 დღიანი წინასწარი პატიმრობა აქვს, მაგრამ დაუმორჩილებლობა. დაუმორჩილებლობა ოღონდ ისტორია იყო ძალიან სასაცილო, ამას მე ვიდეოს უყურებდი. ლუკა გამოვიდა სადარბაზოდან. დახვდნენ ტიტუშკები, მის წარმოდგენაში ეს აბსოლუტურად იყო ზონდერები. ზონდერები, არანაირ ტიტუშკები, ეს ტიტუშკა უკრაინაში შემოვიდა ჩვენთან და ცოტა რაღაც საყვარლად ჟღერს. ჩვეულებრივი ზონდერები. არა, ტიტუშკა კარგი კაცია, იმიტომ რომ თუ ტიტუშკას საიდან მოდის იციან, საერთოდ იყო ერთ-ერთი ესეთი ზონდერი უკრაინაში, რომელიც როგორც კი მის ქვეყანას საფრთხის წინაშე დადგა რუსული საფრთხის, პირველი წავიდა ფრონტის წინახაზე იბრძვის ტიტუშკას სხვათა შორის. ამიტომ ტიტუშკა მათთვის ზედმეტი არის. ზონდერები ჩვეულებრივი, ნაძირლები, როგორც მე მათ ვეძახი და ლუკამ ესენი რომ დაინახა, მიხვდა რომ რაღაც არ არის კარგად საქმე და გაიქცა. გაიქცა დარბის სწრაფად, სპორტსმენია და ძალიან სწრაფად დარბის. თუ იცით ეს უბანი ნაფარეულის ქუჩიდან აირბინა ბარნოვზე, ჩაირბინა კეკელიძეზე და უკნიდან მოადგა ამათ ფალიაშვილზე, იმიტომ რომ იქ ყაველაშვილის სახლია და სულ დგას პატრული და მიირბინა ამ პატრულთან და მივარდა და უთხრა რომ მიშველეთ მომსდევენ ტიტუშკებიო. ამასობაში ეს ტიტუშკებიც დაეწივნენ და ტიტუშკებმა პატრულს აჩვენეს ეგრეთ წოდებული ქსივა კრიმპოლის და აღმოჩნდა რომ ეს ზონდერები ყოფილან უბრალოდ ფორმიან უფორმო პოლიციელები, ასე ვთქვათ, დააკავეს, დააპატიმრეს და გადაყვანილი ყავთ ზესტაფონის სიენსაერი დაკავების. არა, ჯერ წაიყვანეს დიღომში, 48 საათი რომ გადიოდა ჩანიშნეს სასამართლო. სასამართლოზე უსმენდი ახალგაზრდა გოგოს, რომელიც ლუკას ხელა იყო პროკურორი, რომელიც მართალი ახმოვანებდა ალბათ ამ შსს მოთხოვნას, მაგრამ იძახდა რომ ლუკა ერთხელ უკვე დაპატიმრებული იყო და მისთვისო საკმარისად მსუსხავი ეფექტი არ გამოიღო ამანო,
ვინაიდან ჯარიმით გათავისუფლდა ადმინისტრაციული ჯარიმით, ეს კიდე საკუთარ სადარბაზოსთან რა უნდათ? იქ ხო არ ყვევდა მანიფესტაციას. პატიმრობასო და მიუსაჯეს 7 დღიანი პატიმრობა და გადაიყვანეს ზესტაფონის იზოლატორში. ქალტონ სალომე, როგორ უყურებთ ამას ყველაფერს, როგორც დედაც და როგორც საქართველოს მოქალაქე? თქვენ ახლა მთელი ცხოვრების განმავლობაში მუშაობთ, ბევრი რამ საინტერესო გაიკეთებიათ. ამ ქვეყნისთვის ყველას რაღაც საერთო იმედი გქონდა იმისა, რომ მიუხედავად პრობლემებისა, მაინც წინ მივდიოდით, რაღაც ევროპული ტიპის წესრიგი ყალიბდებოდა ამ ქვეყანაში და ასე შემდეგ. რა მასშტაბის ჯოჯოხეთში აღმოჩნდით თქვენთვის ამ შემთხვევაში, როგორც დედისთვის, ლამის პირდაპირ მზადვიყავი ამისთვის. მე პირადად მზად ვიყავი იმაში, როდესაც ქუჩაში დგეხარ შენ შვილთან ერთად და დღეს და ღამეს ათენებ და ხედავ რის წინაშე დგეხარ, შენ რასაკვირველია მზად ხარ ამ რისკებისთვის. მე მზად ვიყავი, რომ ჩემი რაღაც ასეთი აქტივობისთვისაც შეიძლება შევეშინებინეთ, ან პირიქით ჩემი შვილი დაეშინებინათ, ან ესა. ამ ყველაფრისთვის პრინციპში მე ვიყავი მზად. მე სხვა რაღაცის გამო ვარ ბედნიერი დღეს მე ვნახე გავიცანი აურაცხელი რაოდენობის უცხო ხალხი, რომლებიც დღეს ჩემთვის ბევრად ახლობლები და მეგობრები არიან, ვიდრე გასუსული ნაცნობები ჩემი, რომლებიც თავის თავს მეგობრებად თვლიდნენ. გავიცანი ეს ხალხი, რომელიც მწერს, რომელიც გვერდში მიდგას, სხვა ბავშვების დედები, და რაღაცნაირად მე ეს ძალას მაძლევს, ძალიან დიდ ძალას მაძლევს. სულ ვფიქრობ, აი რეგიონებშიც ბავშვები ვინც არიან, მინდა მათ დედებს მიუმართო, რომ ერთი წუთი არ დაფიქრდეთ თუ თქვენ შვილებს რამე გაუჭირდათ, მომართეთ მე პირადად, მოგმართეთ ჩვენ ყველას, ჩვენ ვართ ძალიან დიდი ჯგუფი ქალების, რომელიც წინა ხაზზე ვიდგებით, იმიტომ რომ ყოველთვის გადავეფარებით ჩვენ შვილებს, რადგანაც ვიცით, რომ მათი ბრძოლა მართალია. ისინი წრფელები არიან. ეს არის ხალხი, რომელიც ეს არის თაობა, რომელიც გაიზარდა ძალიან თავისუფალ გარემოში, რომელმაც ასევე ნახა 2008 წლის ომი, რომელსაც ვერაფერს რუსულს ვერ მოახვევ თავს და ვერ შეტენი ვერაფერს რუსულს როგორც რამე კარგს. ისე რომ მხნეობას გისურვებთ, ზუსტად ასეთ შემართებით დარწმუნებული ვართ, რომ ლუკაც გამოვა იქიდან ძალიან მალე და რასთავარი ბრძოლა. მინდა მიუმართო, თუ შეიძლება არაჩვეულებრივი ბიჭი გავიცანი ამ ბრძოლის დროს ქუჩაში, ნიკო მანაგაძე, რომელიც გავიგე, რომ გუშინ დაუპატიმრებენ. მეორე და ნიკოს დედას მინდა მიუმართო, ბედნიერი ვიქნებოდი, რომ გაგიცნოთ, იმიტომ რომ თქვენ არაჩვეულებრივი შვილი გაზარდეთ და სულ რომ არაფერი არ გააკეთოთ. თქვენ უკვე თქვენი ქვეყნისთვის ძალიან დიდი საქმე გაქვთ გაკეთებული. საბა ქინქლაძის დედას მინდა გამოვეხმაურო და უთხრა, ეს ვინც აი ბავშვები, რომელიც მე გავიცანი ქუჩაში. მინდა უთხრა, რომ ბედნიერი ქალი ბრძანდებით, თქვენი შვილი 18 წლის არის, ეს მისი პირველი არჩევნები იყო და რასაკვირველია მისთვის, ასეთი შოკია. მის პირველ არჩევნებს რო ეს ეწაართმევენ და იცოდეთ, რომ თქვენს გვერდით ვდგევარ, როგორც შემიძლია ყველანაირად. ჩვენც ყველანი თქვენს გვერდით ვდგავართ, ლუკას გვერდით ვდგავართ. მადლობა, რომ სტუდიაში გვესტუმრეთ. წარმატებას გისურვებთ თქვენს ლუკას და მთელ ჩვენს ქვეყანას, რომელიც თავისუფლებისთვის იბრძვის.